რატომ არ ემორჩილებიან ექიმები დაწესებულ შეზღუდვებს? ვინ არიან მედიკოსები, ვინც უცხო ქვეყანაში მოგზაურობის შემდეგ თვითიზოლაციაში არ იმყოფება? კორონავირუსის საფრთხე და გადადებული სპორტული მატჩები. რა ვითარებაა სპორტულ სამყაროში? საღამოშტობის ეთერშია მთავარი 6-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. კორონავირუსით დაინფექცირებულთა რაოდენობა ქვეყანაში გაიზარდა, უკვე დადასტურებულია, რომ ახალი COVID-19 კიდევ ერთ პაციენტს დაუდგინდა. ამ დროისთვის კორონავირუსით 25 ადამიანია დაინფიცირებული. ქალბატონი საქართველოს მოქალაქეა და ვირუსი იტალიიდან ჩამოსული ერთ-ერთი პირისგან გადაედო. ადამიანი კი ვისგანაც მოხდა მისი ინფიცირება, ინფექციურ საავადმყოფოში მკურნალობს. ახლა კი ექიმები, რომლებმაც სავარაუდოდ თვით იზოლაციის წესი დაარღვეს. გლდანში მდებარე კლინიკა მედკაპიტალის მედიკოსები რამდენიმე დღის წინ ეგვიპტიდან დაბრუნდნენ, თუმცა ამბობენ, რომ რისკ ჯგუფს არ მიეკუთვნებიან და საქართველოში დაბრუნებისთანავე სამსახურში გამოცხადდნენ. ექიმი ჯამბულ მაკარაძე კი, რომელიც ამ დროისთვის საჩხერეში კარანტინში იმყოფება, სოციალურ ქსელში წერს, რომ ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პერიოდში ექიმების დიდი ჯგუფი 1 მარტს კრუიზით გაემგზავრნენ და 8 მარტს დაბრუნდნენ რომის რეისით, რის შემდეგაც საჩხერეში კარანტინში მოათავსეს. მაკარაძე იმ უყურადღებობაზე საუბრობს, რომელიც საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ ნახა. ქეთა ციცკიშვილი გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. ქეთა გისმენთ. Ქეთი დავიწყებ პირველ რიგში მედკაპიტალის ამბით. დღეს ჩვენ ერთ-ერთმა პაციენტმა, რომლის სახელს და გვარს მისი თხოვნით არ ვასახელებთ, გითხრა, რომ დღეს სამსახურში გლდანში მდებარე კლინიკა მედკაპიტალში გამოცხადა ის 3 ექიმი, რომლებსაც ეპიდემიოლოგისგან ჰქონდათ მიღებული რეკომენდაცია, რომ ყოფილიყვნენ თვითიზოლაციაში. სწორედ ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად მივედით იქ, სადაც ვესაუბრეთ ერთ-ერთ ექიმს, თია მატიაშვილს, რომელიც მის კოლეგებთან ერთად ჩამოვიდა 8 მარტს საქართველოში, თუმცა ამავე კლინიკის ეპიდემიოლოგმა და მენეჯმენტმა მიიღო ერთობლივად გადაწყვეტილება, რომ ეს ადამიანები არ წარმოადგენენ საფრთხეს იმასობით პაციენტისთვის, რომელსაც ემსახურებიან ყოველდღიურად და შესაბამისად ჩვეულებრივად აგრძელებენ მუშაობას. თუმცა ერთი საყურადღებო ფაქტი არის ის, რომ როდესაც ჩვენ დავუსვით კითხვები მთავარ ექიმს, იქ მდგომა ერთ-ერთმა ქალბატონმა გვითხრა, რომ ეს ადამიანები არც დღეს სამსახურში არ იმყოფებიან. თვითიზოლაციაში არ უნდა იყავთ. ეს ინფორმაცია ვინ მოგცეთ, მაინტერესებს. მოგვიწოდეს პაციენტებმა ინფორმაცია, რომ თვითიზოლაციაში ყოფნა ჩემთვის არავის არ უთქვამს, მე არ ვარ რისკ ჯგუფის ქვეყნიდან შემოსაყვარელო, შესაბამისად ვაგრძელებ მუშაობას. ეგვიპტიდან არანაირი აკრძალვა არ ყოფილა. ან ეპიდემიოლოგებისგან არ მიგია. არანაირი მითითება არ მემიღია. ან გუშინაც იყავით სამსახურში მთელი დღის განმავლობაში, ჩვენ ვთქვით, რომ გუშინ წახვედით სახლში სწორედ ამ რჩევის გამო. არსად არ წავსულვარ, ჩვეულებრივ ვიყავით და მივიღე პაციენტები. ეპიდემიოლოგების რჩევა იყო, რომ ისინი ყოფილიყვნენ თვითიზოლაციაში და გუშინ გაუშვეს სამსახურიდან, რომ სახლში ყოფილიყვნენ, მაგრამ დღეს ისევ გამოვიდნენ და თქვენ რა თქვით, არის ესე? მოვიდა ყველა წასული. არა, აი ეს ექიმები არ არიან ეს ჯგუფის ქვეყნებიდან, ეგ არის სამედიცინო პერსონალი, რომელსაც მოგებათ ესაჭირო, ეხლა სამედიცინო სამსახური. ეპიდემიოლოგებისგან არ ყოფილა მსგავსი რჩევა მათგან? ისინი 8-ში ჩამოვიდნენ, მაშინ ასეთი დამძიმებული სიტუაცია არ ჰქონდა, ჯერ კიდევ იტალიიდან ასეთი მძიმე შემთხვევები არ ჰქონდა და ამიტომ და თან არ იყო ეს საშიში ზონა, ეს ეგვიპტე, სადაც იყვნენ და ისინი დაუშვით, თქვათ, ორშაბათს, უკვე სამშაბათს რო დამძიმდა გუშინდელ დღეზე, უკვე შევისწავლეთ სიტუაცია და ისევ ასე მივიღეთ გადაწყვეტილება. კიდევ ერთი ფაქტი ექიმებთან დაკავშირებით, ცნობილი დერმატოლოგი სოსო კობახიძე არის ის ერთადერთი რისკ ჯგუფში მყოფ ადამიანთაგან, რომელმაც საკარანტინო ზონა დროზე ადრე დატოვა, იმის მიუხედავად, რომ ის ახლა თვითიზოლაციაში იმყოფება ქალაქ თბილისში, მანამდე იყო საჩხერეში კარანტინში და ჩვენ მას რა თქმა უნდა ტელეფონით ვესაუბრეთ და გვითხრა, რომ არ არის არანაირი პრობლემა ის, რომ კარანტინიდან თვითიზოლაციაში გადავიდა, თუმცა რატომ მხოლოდ ამ შემთხვევაში ამაზე უკვე პასუხი აღარ აქვს ექიმს. ამ სოსო კობახიძესთან ერთად ასევე საჩხერეში კარანტინში გადაიყვანეს ექიმთა ის ჯგუფი, რომელიც კრუიზში იმყოფებოდა და რომელიც რომი თბილისის რეისით ჩამოვიდა ასევე 8 მარტს საქართველოში. აქედან ერთ-ერთი ექიმი ჯამბულ მაკარაძე სოციალურ ქსელში აქვეყნებს სტატუსს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ უყურადღებოთ მოიქცნენ ამ ადამიანებს საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ, ჯერ აეროპორტში, შემდეგ კი როგორ გადაიყვანეს ისინი კარანტინში. ამბობს, რომ კარანტინში მხოლოდ იმიტომ მოხვდნენ, რომ რომის აეროპორტში ჰაერი ჩაისუნთქეს.
იზოლაციაში ვარ, მაქვს საშუალება მაგისი, რომ ვიყო თვითიზოლაციაში. წამომიყვანა როგორც წესია, ისე წამომიყვანა სპეციალური მანქანით, სპეციალური აღჭურვილობით და სპეციალური სითხეების დამუშავებით და ასე შემდეგ. თერმოკონტროლის შემდეგ იქ მყოფმა ეგრეთ წოდებული ეპიცამსახურის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ ჩვენ კარანტინში უნდა წავსულიყავით, ვინაიდან რომის აეროპორტის ჰაერით ჩავისუნთქეთ. არანაირი ეპიდანამნეზი მათ არ შეუკრებიათ. ჩვენი არგუმენტაცია არც კი გაუზიარებიათ. იძულებული გავხდით, გაგვემართა კამათი და მოგვეთხოვა პასუხისმგებელ პირთან შეხვედრა, რაზეც გვითხრეს, რომ ძინავსო. საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევის დაფიქსირების შემდეგ არაერთხელ გვსმენია ჩვენ იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები არ ღვევენ თვითიზოლაციის წესებს და ასევე ზოგ მათგანს და ძალიან სამწუხაროა, რომ გარკვეულწილად ექიმებსაც კი არ ესმით, რატომ არის თვითიზოლაცია ან კარანტინში ყოფნა აუცილებელი. სწორედ ამასთან დაკავშირებით იყო დღეს საუბარი მთავრობის ხდომაზე, სადაც მაგალითად იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ ასეთი განცხადებები არის უპასუხისმგებლო. პრემიერ-მინისტრმა კი ძალოვან უწყებას დაავალა იმ ადამიანების კონტროლი, ვინც თვითიზოლაციაში უნდა იყვნენ. მოუწოდებთ მოქალაქეებს, რომელიც იმყოფებიან თვითიზოლაციის რეჟიმში, მკაცრად დაიცვან ეს პირობები. ასევე ვავალეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სრულ კოორდინაციაში ჯანდაცვის სამინისტროსთან უზრუნველყონ ზუსტი და შესაბამისი წესების შესაბამისი აღსრულება თვითიზოლაციის იმ მოქალაქეების, რომელიც განსაზღვრული არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. მე ვფიქრობ, რომ ასეთი განცხადებები არის კატეგორიულად მიუღებელი, უფრო მძიმე შეფასებას არ გავაკეთებ. ყველამ უნდა გამოვიჩინოთ მაღალი დონის პასუხისმგებლობა საკუთარი თავის მიმართ და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია სხვა ადამიანების მიმართ. იმ ადამიანებს, რომლებიც შედიან რისკ ჯგუფში და იმყოფებიან თვითიზოლაციაში, მთავრობის გადაწყვეტილებით, როგორც მოისმინეთ, გააკონტროლებენ უკვე ძალოვანი უწყების წარმომადგენლები და ასევე ბოლო 2 კვირის განმავლობაში ხშირად გვესმის მოწოდება იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ადამიანმა უნდა გამოიჩინოს მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ ვირუსის კიდევ უფრო გავრცელება ავიცილოთ თავიდან. კეთაციცხიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლანჩხუთის მერმა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი სამსახურიდან იმის გამო გაათავისუფლა, რომ ტელეფონზე არ უპასუხა. ლადო ჩხაიძე ამ პოსტზე უკვე 18 წელია მუშაობს. კორონავირუსის ამ მომატებული საფრთხის დროს კი ლანჩხუთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი ხელმძღვანელის გარეშე დარჩა. მთავარი არხი ჩხაიძეს ტელეფონით ესაუბრა, მან გვითხრა, რომ მობილურის ეკრანი დაეწვა და წითელი და მწვანე ღილაკები არ ჩანდა, რის გამოც ყურმილი ვერ აიღო. ჩხაიძემ ხელმძღვანელის პოსტი ლანჩხუთის მერის ალექსანდრე სარიშვილის ზეწოლის შედეგად დატოვა, როგორც ირკვევა, ჩხაიძემ ოპერატიულად ვერ უპასუხა მერის სატელეფონო ზარს. ტელეფონში რომელსაც ზარი შემოდის უბრალოდ, მაგრამ არ იხსნება, ეკრანი იყო დამუქებული და ვერც მწვანე და ვერც წითელ და ვერც ხვითელს ვერ ხედავდი მეიქადა. იმის გამო, რომ ტელეფონზე ვერ უპასუხეთ მერს, ადამიანი, რომელიც საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურს 18 წელია ხელმძღვანელობთ, სამსახურიდან გაგიშვეს? სამსახურიდან წამოსული ვარ. კორონავირუსის საფრთხის გამო საქართველოს-რუსეთის ნაკრებთა სარაგბო მატჩი მაყურებლის გარეშე ცარიელ სტადიონზე ჩატარდება. თავად ნაკრები ჩევარდენის ბაზაზე კარანტინში იმყოფება და დღეს დანიშნული ღია ვარჯიშიც გაუქმდა. დავით ერაძე მოგვიყვება, რატომ არიან ბორჯღალოსნები კარანტინში და კიდევ რა სპორტული ღონისძიებები გადაიდო, დავით, გისმენთ. დიახ, მე სანამ უშუალოდ სპორტ ღონისძიებებზე ვისაუბრებ, გეტყვით, რომ ვიმყოფები ზუსტად შევარდენის ბაზაზე იქ, სადაც ჩვენი ნაკრები იმყოფება, როგორც თქვი, ქეთი კარანტინში, თუმცა აქვე ის ზოგიერთი გულშემატკივარი რომ არ შევაშინო, იმასაც ვეტყვით, რომ ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ ნაკრების მენეჯერი და მთავარი ექიმი, თითოეული მორაგბე თავს კარგად გრძნობს და საბედნიეროდ არც ერთ მათგანს არ ემუქრება და არც აღენიშნება მსგავსი სიმპტომები, რაც ამ კორონავირუსს გააჩნდია და მორაგბეები ბუნებრივია სრული სერიოზულობით ემზადებიან მომავალი მატჩისთვის, თუმცა როგორც ჩვენთან საუბარში ნაკრების მენეჯერმა განაცხადა, თითოეული მორაგბე ძალიან განიცდის იმ ფაქტს, პირველად ქართული რაგბის ისტორიაში მათ საკუთარ ტრიბუნებზე უმაყურებლად მოუწევთ თამაში, თუმცა ეს შექმნილ ვითარებაში ერთადერთ აუცილებელ გამოსვლად იქნა მიჩნეული და რუსეთი და საქართველოს დაპირისპირება კი ყოველთვის მოგეხსენებათ სავსე ტრიბუნების თანხლებით ტარდებოდა. რაც შეეხება დარჩენილ შეხვედრებს და დარჩენილ სპორტულ ღონისძიებებს, აბსოლუტურად შეწყვეტილია როგორც სარაგბო ჩემპიონატი, ასევე შიდას ჩემპიონატი, საფეხბურთო
მაყურებლის გარეშე მიმდინარეობს საკალათბურთო ჩემპიონატი, შეწყდა ხელბურთის ჩემპიონატი, მანამდე გაუწყეთ რომ თბილისის გრან-პრი ერთ-ერთი უმსხვილესი ძიუდოს ტურნირიც გადადებულია, თუმცა მე ისევ დაუბრუნდები მორაგბეებს და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ საქართველოსა და რუსეთის ნაკრებების შეხვედრა გადაიდო მხოლოდ და მხოლოდ იმ რეკომენდაციების შემდეგ, რომელიც საქართველოს ამ ანტის კორონას მებრძოლი სააგენტოს რეკომენდაციის შემდეგ. ჩვენ ფაქტიურად უკვე 2 თვეა ერთად ვართ, 2 თვეა მზადება მიდის მთლიანობაში ამ 5 თამაშისთვის, 4 უკვე ვითამაშეთ, 1 დაგვჭა ზეგ და შესაბამისად გუნდი მთლიანობაში ახლა სულ ერთად იყო ეს 2 თვის ამ 2 თვის განმავლობაში. აქედან 3ჯერ მოგვიწია უცხოეთში მოგზაურობა, ერთხელ ესპანეთში და 2ჯერ საფრანგეთში. ერთი კვირა დაახლოებით წინა კვირას ჩამოვედით, რაც დავბრუნდით საფრანგეთიდან და ბუნებრივია მივყვებით იმ წესებს, რაც დადგენილია ამ ვირუსთან დაკავშირებული პროტოკოლის მიხედვით და შესაბამისად გუნდი არის ბაზაზე იზოლაციაში. საქართველოს რაგბის კავშირი ითვალისწინებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული სააგენტოს მითითებას, რომ ცარიელი ტრიბუნებზე ჩავატაროთ თამაშის შესაბამისად, არც მაყურებლები, არც ჟურნალისტები არ დაიშვებიან სამწუხაროდ სტადიონზე. რა თქმა უნდა, მოთამაშეებისთვისაც ძალიან რთული იქნება, ამ თამაშს დიდი ხანია ელოდებოდნენ თვითონაც და ყოველთვის სასიხარულოა საკუთარ კედლებში მაყურებლის წინაშე ესეთი მნიშვნელოვანი თამაშის ჩატარება, მაგრამ ვერაფერს ვერ ვიზამთ. მაყურებლის და ქვეყნის და ხალხის ინტერესი უპირველესია. დაახლოებით ამ ჩართვამდე 1 საათით ადრე UEFA-მ გაავრცელა თავისი პროტოკოლი, რომელიც ალბათ ფეხბურთის გულშემატკივარს განსაკუთრებით აინტერესებს და ის მოახლოებულ საქართველოს-ბელორუსის შეხვედრას შეეხება. თქვენ ალბათ ახლა ხედავთ გრაფიკულ გამოსახულებას, სწორედ UEFA-ს განცხადებისა, სადაც ნათლად არის აღწერილი შექმნილი მდგომარეობა და UEFA განმარტავს, რომ ინდივიდუალურად გაივლის იმ ფედერაციებთან, რომლებსაც პლეი-ოფები აქვს სათამაშო და ამ ინდივიდუალური გასაუბრების შემდეგ გადაწყვიტავს როდის და რა ვითარებაში გაიმართება ეს შეხვედრები. UEFA-ს საკუთარ საიტზე ვადაც აქვს მითითებული, რომ 17 მარტს დასახელდება უკვე შეხვედრები ცარიელი ტრიბუნების თანხლებით ჩატარდება თუ საერთოდ გადაიდება, თუმცა აქვე დავაანონსებ, რომ 7 საათზე ფეხბურთის ფედერაციის ოფისთან ფედერაციის გენერალური მდივანი მედიის წარმომადგენლებისთვის საგანგებო განცხადებას გააკეთებს და ამას ბუნებრივია ჩვენი მაყურებელი მოგვიანებით შეიტყობს, რაც შეეხება უკვე მსოფლიო მასშტაბით კორონავირუსის არსებობას. 2 ისეთი დიდი კლუბი, როგორიც იუვენტუსი და ინტერია, სერია A-ს კლუბებზე და იტალიაზეა საუბარი, კარანტინში იმყოფება, ხოლო პირველი ვარსკვლავი ფეხბურთელი, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა, ეს არის დანიელე რუგანი, იუვენტუსისა და იტალიის ნაკრების მცველი. ეს იყო პირველი ოფიციალური დადასტურება. ამის შემდეგ უკვე იუვენტუსის და ინტერიც, რომელსაც ერთი კვირის წინათ ჰქონდათ ერთმანეთში თამაში, კარანტინში იმყოფებიან, ხოლო რუგარის კორონავირუსზე დადებითი სინჯის შემდეგ უკვე ოფიციალურად დაუდასტურდა კიდევ ერთ ვარსკვლავ სპორტსმენს, ეს არის NBA-ის კალათბურთელი, იუტა ჯაზის მოთამაშე რუდი გობერი, რომელსაც ასევე დადებითი სინჯი ჰქონდა კორონავირუსზე და შესაბამისად NBA-იმაც შეწყვიტა ყველა შეხვედრა და გარკვეული ვადით არის ეს შეხვედრები შეწყვეტილია. რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ ევროპის მასშტაბით ყველაზე პრესტიჟული საკალათბურთო ლიგა, ევროლიგაც წყვეტს თავის თამაშებს და ეს თამაშები მინიმუმ აპრილის შუა რიცხვებამდე იქნება შეწყვეტილი. როგორც ხედავთ, კორონავირუსმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით სპორტულ ცხოვრებაში ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემპიონთა ლიგის თამაშებს. ალბათ მაყურებელმა იცის, ჩვენმა მაყურებელმა, რომ ცარიელი ტრიბუნების ქვეშ თამაშობენ და საკმაოდ მძიმე სანახავია და ალბათ იგივე სანახაობა გველოდება ჩვენ 14 მარტს უკვე საქართველოს-რუსეთის მატჩისას. დავით ერაძე საუბრობდა გადადებული მატჩების შესახებ პირდაპირ ეთერში. კორონავირუსის საფრთხის გამო ექსპერტიზის ეროვნული ბიურო ამონასუნთქის მეთოდით ორგანიზმში ალკოჰოლის დოზის განსაზღვრას არ მოახდენს. ხართ თუ არა ნასვამ მდგომარეობაში, ამის დასადგენად თქვენ კლინიკებში მისვლა და სისხლის ანალიზის გაკეთება მოგიწევთ. სამხარაულის ბიურო ასევე ზღუდავს 24 საათიანი ნარკოლოგიური ექსპერტიზის სამსახურის მუშაობასაც. ეს სამსახური მხოლოდ დილის 10-დან 6 საათამდე იმუშავებს.
1 აპრილამდე იზღუდება, იგრძალება ასეთი ტიპის ექსპერტიზის ჩატარება ბიუროში, მოქალაქეებს, ვისაც სურთ შეამოწმონ ალკოჰოლის რაოდენობის შემცველობა ორგანიზმში, შეუძლიათ ეს ექსპერტიზა ჩაიტარონ კვლავ ბიუროში 2 სისხლის ნიმუშით. სისხლის ნიმუშის აღება მათ შეუძლიათ შინაგან საქმეთა და ჯანდაცვის მინისტრების ერთობლივი ბრძანებით განსაზღვრულ კლინიკებში. შემდეგ ეს ნიმუში იგზავნება ბიუროში და ჩვენ ჩავატარებთ სისხლის ნიმუშზე ასევე კვლევას ალკოჰოლის განსაზღვრის მიზნით ორგანიზმში. ჩვენ მაინც ვცეკვავთ ერთად იზოლაციაში. ამ განცხადებით გამოეხმაურა კლუბი ბასიანი კორონავირუსთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას. დროებით მუშაობას წყვეტს თბილისში მდებარე ყველა ღამის კლუბი. მთავარი არხის ინფორმაციით, კლუბის ხელმძღვანელებს შორის შეხვედრა შედგა და მიიღეს გადაწყვეტილება ყველა დიდი კლუბის დახურვის შესახებ. განცხადება გაავრცელა დილით ღამის კლუბმა მტკვარზე და ყველა დაგეგმილ ღონისძიებას აუქმებს. კლუბების ხელმძღვანელები ამბობენ, რომ თუ ასეთი რეჟიმი დიდხანს გაგრძელდა, შესაძლოა შვებულებაში გაშებულ თანამშრომლებს ხელფასები ვეღარ გადაუხადონ. მუშაობა შეაჩერეს რესტორნებისა და კაფე-ბარების ნაწილმაც გაუქმებულია გასართობი ღონისძიებებით. ვარაუდობთ, რომ მარტის ბოლომდე ვიქნებით დახურულები და იმედი გვაქვს, რომ არ გაგრძელდება ეს ამბავი დიდი ხნის განმავლობაში, იმიტომ რომ ჯერჯერობით პრინციპი სახელმწიფოს მხრიდან თქვათ რაღაცა ბიზნესებისთვის სამოქმედო გეგმა არ არსებობს და საკმაოდ მძიმე იქნება პრინციპში ეს პერიოდი. ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ დასაქმებული ადამიანების ბედი, რომლებიც ჩვენთან მუშაობენ, იმიტომ რომ გავრცელებული არის პრაქტიკა, როგორც ამბობენ, რომ მათ უშვებენ ან ხელფასო შვებულებაში, ან საერთოდ თავისუფლებას სამსახურებიდან. ჩვენ მაქსიმალურად შევცდებით, რომ ეს არ მოხდეს ჩვენთან და გვინდა რომ დაზღვეულები ვიყოთ ამისგან. გაუქმებულია თითქმის ყველა ღონისძიება, ქორწილიც, დაბადების დღეებიც, პრეზენტაციებიც, აპრილის ქორწილებიც გაუქმებულია. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ესე არის. იმიტომ რომ სულ ყველაფერი გაუქმდა თავიდან ბოლომდე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხა დილიდან ველაპარაკები ჩემ კოლეგებს და ყველა არის იმაზრზე, რომ დაკეტონ დროებით ობიექტები და ნაკლებად, ჯერჯერობით ალბათ ხალხიც ნაკლებად ივლის უკვე. მგონია, რომ თვითონ ადამიანები არ წავლენ და არ დაჯდებიან, ასე ვთქვა. დიდი იქნება ზარალი, კი, თავისთავად დიდი იქნება. კორონავირუსით საფრთხის გამო შეზღუდვები წესდება იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში. თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ არის, იუსტიციის სახლი მოგვიწოდებს მოქალაქეებს ნუვისარგებლეთ რეესტრის სამსახურები და სანოტარო ბიუროებში მისვლისაგან თავი შევიკავოთ. შეზღუდვა თავდაპირველად 2 კვირა გაგრძელდება. მოუწოდებთ ყველას, რომ გადაუდებელი აუცილებლობის გარდა თავი შეიკავეთ იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში ვიზიტებისაგან. გარდა ისეთ შემთხვევებისა, მაგალითად, როდესაც გჭირდებათ გარდაცვალების მოწმობა, ისეთ დროს, როცა ეს საჭიროა დაკრძალვის პროცედურებისათვის, ან და ბავშვის სამშობიაროდან გასაყვანად გჭირდებათ დაბადების მოწმობა. ან არსებობს ისეთი შემთხვევა, როდესაც მიმდინარეობს საქმის წარმოება საჯარო რეესტრში ან სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში და დადგენილია ხარვეზე და თქვენ გევალებათ კონკრეტულ ადამიანის დოკუმენტის წარმოდგენა. ისიც მაშინ, თუ ასეთი დოკუმენტის წარმოდგენა არ შეგიძლიათ ელექტრონულად. ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ცალსახად მინდა მოუწოდო ყველას. ნუ მოიყვანთ ბავშვებს იუსტიციის სახლში. პირველ ეტაპზე ეს არის 2 კვირიანი ვადა, თუმცა რა თქმა უნდა გვაქვს ვითარება, რომლის განსაზღვრა სიზუსტით წინასწარ შეუძლებელია, ამიტომ ჩვენ ვიმოქმედებთ იმის დამიხედვით, რა ვითარება იქნება ქვეყანაში, რას გადაწყვეტილებებს მიიღებს სახელმწიფოს ხელმძღვანელობა, მთავრობა და ბუნებრივია, როგორი რეკომენდაციები იქნება ჯანდაცვის სამინისტროდან. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. კორონავირუსთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვები სააგენტოებში არ მოქმედებს. განმარტავენ, რომ ადგილი, სადაც მართვის მოწმობის, ნასამართლეობის ცნობის აღება და იარაღისა და მანქანების გადაფორმება ხდება, დეზინფექცია სისტემატურად ტარდება და მკაცრი ზომებისთვის ჯერ მათ არ მიუმართავთ. რაიმე შეზღუდვები ხო არა ექნება დაწესებული და ან თქვენ ხო? ჯერ არ ვიცი და რა ვარ საქმის პუშ სამწუხაროდ. არ უთქვამთ საერთოდ არაფერი? ჯერ არაფერი. ან ის რომ მაგალითად უთხრათ მოხმარებლებს რომ თავი შეიკავონ მოსვლის არაფერი არ ვიცი და არა ვაქვს ინფორმაცია არაფერი.
კორონავირუსის სწრაფი გავრცელების ფონზე ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სოციალური მომსახურების სააგენტოსა და ტრაფიკინგის ცენტრებში ანტისანიტარია. ამ დრომდე არ ჩატარებულა სადეზინფექციო სამუშაოები ისნის რაიონში მდებარე სოციალური მომსახურების სააგენტოში. ადგილი, სადაც ყოველდღიურად ასობით მოქალაქე დადის, დაუცველია. თანამშრომლები ელემენტარულ ჰიგიენას თავად იცავენ და საკუთარი სახსრებით ქირავობენ დამლაგებელსაც. სოციალურ მუშაკებს არც სადეზინფექციო ხსნარები და არც პირბადეები დაურიგდათ. ანტისანიტარიისა და უმძიმესი მდგომარეობის ფონზე ხელმძღვანელობას არ აქვს პასუხი, როდის და როგორ დაიცავენ საკუთარ თანამშრომლებს და ბენეფიციარებს. არ განხორციელებულა მას შემდეგ, რაც ეს ვირუსული ინფექცია გავრცელდა. დამლაგებელიც აღარ ყავს და ჩვენ გვიწევს ფინანსების მოძიება ჩვენი ხარჯებით, რომ დამლაგებელმა დღე გამოშვებით მაინც ელემენტარული ნაგავი გაიტანოს. და რა ვიცი, ხშირ შემთხვევაში saponi არ არის საფრფარეშოში და ესეთ პირობებში გვიწევს მუშაობა. დასუფთავება ხდება კვირაში ერთი-ორი დღე, ისიც ჩვენი მოთხოვნით და მოდის ქალბატონი ალაგებს და ჩვენ ამით ვუგროვებთ თანხას. თქვენ თავად თანამშრომლები? თანამშრომლებმა ეს ხო ჩვენ თვითონ იმას ვქენით ეს. სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით თუ მოხდა დასუფთავება? რამდენადაც ვთქვი, არა. მე სამსახური მე აღარ მეკუთვნის, გადავიდა ტრაფიკის ცენტრში. კი ბატონო. და თუ რამე გაინტერესებს? თანამშრომლები, მაშინ ასე. რა თანამშრომლები? აგროვებენ თუ არა დამლაგებლის? ეგ ჩვენი გადასაწყვეტი, ხა ჩვენ ვაგროვებთ თუ არ ვაგროვებთ, მაგას რა მნიშვნელობა, ხა დამლაგებელი მოდის 2 დღეში ერთხელ და ალაგებს. მაინტერესებს სპეციალური ხსნარები, სადეზინფექციო ხსნარები. ასევე პირბადეები დაურიგდა თუ არა თანამშრომლები? პირბადები არა, მაგრამ ხო გითხარით, რომ ხელშეკრულება გაფორმებული ორგანიზაციის, რომელმაც უნდა და ამ კვირის განმავლობაში ყველა სერვის ცენტრი უნდა დაამუშავოს. უმძიმესი მდგომარეობაა ვაკეს საბურთალოს რაიონში მდებარე სოციალური მომსახურების სააგენტოშიც თანამშრომლებს ბოლო 2 თვეა დამლაგებელი საერთოდ არ უნახავთ. მეტიც, ადმინისტრაცია მათ სისუფთავის დაცვას თავად სთხოვს, თუმცა სადეზინფექციო სამუშაოებს არ ატარებს. სოციალურმა მუშაკებმა არ იციან, როგორ იმოქმედონ თვით იზოლაციაში მყოფ მოქალაქეებთან ვიზიტის დროს, რადგან მათ ჰიგიენური საშუალებები საერთოდ არ აქვს. სოციალურ მუშაკთა პროფესიული კავშირის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პანდემიის ფონზე სახელმწიფო ტრაფიკინგის ცენტრების სრულ იგნორირებას ახდენს, რის გამოც კორონავირუსის გავრცელების რისკი ქვეყანაში კიდევ უფრო იზრდება. რამოდენიმე დღის წინ მოიყვანეს სიმკიდან და დაგვისუფთავა და ძალიან ყვაყოფილები დავჭირდა. როგორ რითი დაგისუფთავა? ქონდათ ხსნარი მოტანილი და დაასუფთავეს იმით. დიახ, ქონდათ. დამლაგებელი გყავთ? დამლაგებელი ის ტენდერი უნდა ჩატარდეს და მოვა. როდის ეყოლოს დამლაგებელი ამ დაწესებულებაში? თანამშრომლები თქვენი ძალით ალაგებთ ამ დაწესებულებას? რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ დავალაგოთ. ეხლა ტენდერი ჯერ გამოცხადებულია, ველოდებით ხელშეკრულებას და ვართ ამონოში. არ მოგწონს არ ჩვენ ეს პროცედურები რომ არის. რაც ხდება, სადრაყრია ჩემზე კარგად თქვენ არის და დამონებითად. მათი სადრაყრია. რა უნდა ატონდა გაჩვენოთ ვერ გავიგე. მაინტერესებს მე რა გაინტერესებს? მე რა მოსურდა გადაღებაზე. ვირუსია ქვეყანაში, რომლითაც ყოველ დღე იზრდება ინფიცირებული. არ ვაპირებ თქვენთან საუბარს და კომენტარს. თქვენთან მუშაობს არ ვაპირებ თქვენთან საუბარს და კომენტარს. არ მოხსურული და იმიტომ. სამალი გიყრიათ სამ. მე რა არ ყრია ხო მე? სააგენტოს ბენეფიციარები ძირითადად არიან ხანდაზმულები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ბავშვები, ორსული ქალები და ასე შემდგომ. რისკი არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ზოგადი ვირუსული ინფექციის ფონზე სოციალური მომსახურების ცენტრები ფაქტობრივად 2 თვე არის არ დალაგებულა, იმიტომ რომ დამლაგებელი არ ყავთ და სოციალური მუშაკები და სხვა თანამშრომლები ცდილობენ რომ საკუთარი ხარჯებით და საკუთარი რესურსებით რაღაცა მოაწესრიგონ ხოლმე ვითარება, მაგრამ დღევანდელ ფონზე, როდესაც არის კორონავირუსის გავრცელების საშიშროება არსებობს ქვეყანაში, სოციალური მუშაკები და მათი ბენეფიციარები არიან აბსოლუტურად დაუცველი, იმიტომ რომ არც ძველი წესით სუფთავდება, არც დეზინფექცია ტარდება. ჯანდაცვის მინისტრი ადასტურებს, რომ მისი თანაშემწე თვით იზოლაციაში იმყოფება. მინისტრის უახლოესი გარემოცვის წევრის მეუღლის კორონავირუსი დაუდასტურა. იმის მიუხედავად, რომ ეკატერინე ტიკარაძეს სავარაუდოდ ინფიცირებულთან შეხება ჰქონდა, თავად არ მიიჩნევს, რომ თვით იზოლაციაში უნდა იყოს და დღეს მთავრობის ხომასაც დაესწრო, სადაც საგანგებო გეგმა დაამტკიცეს. ტიკარაძე ამბობს, რომ ჯანმრთელობის პრობლემები მას არ აქვს.
ჩემი თანაშემწე იმყოფება თვითიზოლაციაში, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც მის მეუღლეს დაუფიქსირდა კორონავირუსი, ის უკვე იყო თვითიზოლაციაში, შესაბამისად თანაშემწეზე გავრცელების და მის ოჯახზე გავრცელების რისკი, რა თქმა უნდა, იყო დაბალი. მიუხედავად ამისა, ჩვენ მივიღეთ პრევენციული ღონისძიებები და თანაშემწე უკვე ერთი კვირა აღარ იმყოფება სამინისტროში, რაც რა თქმა უნდა ჩვენ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ იმედი გვქონდეს, რომ მასაც არ დაუფიქსირდება, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ პრევენციულად ჩავუტარეთ მას კვლევა, რომელიც იყო ნეგატიური კორონავირუსზე. კარანტინში იმყოფებოდა 426 ადამიანი, საიდანაც 273 ადამიანმა დატოვა უკვე კარანტინი და მას სტატუსი აქვს ჯანმრთელი ადამიანის. ჩვენთან სამკურნალოდ იმყოფება 24 პაციენტი, რომელთა მდგომარეობაც არის დამაკმაყოფილებელი და მხოლოდ 4 პაციენტის მდგომარეობა არის საყურადღებო, მაგრამ ექიმებს აქვთ ღრმარწმენა იმისი, რომ მათი გამოსავალი იქნება დადებითი. საქართველოს მთავრობა პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. სამინისტროებსა და სხვა სახელმწიფო უწყებების თანამშრომლების ნაწილი დროებით დისტანციური სამუშაო რეჟიმზე გადადის. ეკონომიკურმა გუნდმა კი უნდა წარადგინოს ეკონომიკური სტიმულირების გეგმა, როგორ უნდა შემცირდეს შესაძლო უარყოფითი გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯანდაცვის სამინისტროსთან კოორდინაციით უზრუნველყოფს თვითიზოლაციის წესების დაცვის მკაცრ კონტროლს. მთავრობა მუშაობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობის ინფორმირებისთვის და საჭიროების შემთხვევაში მათთვის საჭირო დიაგნოსტირებისა და მკურნალობის სერვისებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად. მასშტაბზე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ კორონავირუსის პანდემიის გამოცხადების შემდეგ საქართველოს ხელისუფლება მუშაობის საგანგებო 24 საათიან რეჟიმზე გადადის. პრემიერ-მინისტრი მოუწოდებს საჯარო უწყებებს და რეკომენდაციებს აძლევს ასევე კერძო სტრუქტურებს იმუშაოთ დისტანციური პირობებით. გარდა ამისა, მკაცრდება წესები საზღვრებზე. ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით 1 აპრილამდე გადაიდოს სასწავლო პროცესი სკოლებსა და უმაღლეს დაწესებულებებში. 13 აპრილამდე გადავადა საგაზაფხულო გაწვევა ჯარში. მთავრობის სხდომაზე პრემიერმა ყურადღება გაამახვილა თვით იზოლაციის პირობების დაცვაზე. როგორ გეგმავს მთავრობა გაუმკლავდეს კორონავირუსს, კონკრეტული გეგმების შესახებ უწყების ხელმძღვანელებმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრეს. მთავრობის ყველა ორგანო 24 საათის განმავლობაში გადადის საგანგებო მუშაობის რეჟიმზე, გრძელდება სასკოლო საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლის გაგრძელება. საქართველოს მთავრობის და სახელმწიფო ყველა უწყებას ეძლევა რეკომენდაცია მაქსიმალურად შესაძლებლობების ფარგლებში გადავიდეს დისტანციური შრომის პირობებზე და თითოეული თანამშრომელი, რომლის ადგილზე ყოფნა არ არის აუცილებელი, იყოს დისტანციურ რეჟიმში გადაყვანილი. ქვეყანა, რომლებიც იყო გამოცხადებული განსაკუთრებული რისკის ზონად, ეს ქვეყნები გახდათ ჩინეთი, სამხრეთ კორეა, იტალია და ირანი. ამ 4 ქვეყანას კიდევ დაემატა 4 ქვეყანა, ეს გახლავთ გერმანია, საფრანგეთი, ავსტრია და ესპანეთი. მოქალაქეები, რომლებიც ბოლო 14 წლის განმავლობაში იმყოფებოდნენ ამ ქვეყანაში, ან ტრანზიტად გაიარეს ეს 8 ქვეყანა, ექვემდებარებიან აუცილებელ 14-დღიან საკარანტინო პროცედურებს. ჩვენ ავკრძალეთ აემნები. მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ პატიმარს, თითოეულ პატიმრის ოჯახის წევრს, ვინც გაგებით მოეკიდა. რა თქმა უნდა, პაემნების აკრძალვა არ არის მარტივი ტვირთი პატიმრისთვის და ჩვენ მუშაობთ უკვე რამდენიმე დღეა იმისათვის, რომ ამ ნაკლის კომპენსირება მოხდეს სატელეფონო შეღავათებით. რა თქმა უნდა, ნეგატიურ მომოდინებს აქვს თავის საფუძველი, რადგან პანდემია არის სოფლიოში გამოცხადებული. თუმცა ისევ და ისევ ყველაფერი იქნება დამოკიდებული იმაზე, რამდენ სწრაფად იქნება გადალახული კორონავირუსის პრობლემა. სანამ ნეგატიური ზეგავლენა მოხდება ჩვენს ეკონომიკაზე, უნდა დავიწყოთ ზრუნვა ეკონომიკური სტიმულირების ღონისძიებებზე, ზრუნვა ბიზნესზე, ზრუნვა დასაქმებაზე. ვითვალისწინებს სხვა ქვეყნების გამოცდილებას, როგორ რეაგირებენ ამაზე. ჩვენს გვაქვს ჩვენი, ესე ვთქვათ, ხედვები, ეროვნულ ბანკსაც აქვს თავის ხედვები. ასევე არის, ესე ვთქვათ, სექტორთან დაკავშირებული ხედვები, თუ რა შეიძლება ამ ეტაპზე ვიცნობ ყველაზე უფრო
ზარალდება ტურიზმის სექტორი და მისი მიმდებარე თანამდე სექტორები, მაგრამ ყველაფერს გადაწყვეტავს რა იცით? რა ხანგრძლივობის და სიმძიმის იქნება ეს, ასე ვთქვათ, უკვე პანდემია. საქართველოს კორონავირუსის გავრცელებასთან ერთად სერიოზული ეკონომიკური კრიზისის წინაშე დგას. ოპოზიცია ხელისუფლებას მკვეთრი რეაგირებისკენ მოუწოდებს. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს საგადასახადო შეღავათების დაწესება იმისთვის, რომ ბიზნესმა გაკოტრებისაგან თავის არიდება შეძლოს. ოპოზიციის თქმით, ქვეყანაში არსებულ მძიმე ეკონომიკას მსოფლიო ბაზარზე არსებული პანიკა დააწვა, რამაც ეროვნული ვალუტის სწრაფი ვარნა გამოიწვია. მათივე თქმით, იმისთვის, რომ პროცესების შეჩერება მოხდეს, აუცილებელია ხელისუფლებისა და ეროვნული ბანკის კოორდინირებული მუშაობა. მმართველი გუნდის წევრები კი მთავრობის ეკონომიკური გუნდის სამოქმედო გეგმის წარდგენას ელოდებიან. მთავრობას უნდა რომ ხელები დაიბანოს და თავისი უმოქმედობა და წარუმატებლობა ყველაფერი გადააბრალოს კორონავირუსს და თქვას მე რა ვქნა აგერა რა უფასურდება და რა ჩემიბრალია. როდესაც ტარი უფასურდება არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, არსებობს ეროვნული ბანკი, არსებობს საქართველოს მთავრობა. თუ ბიუჯეტი იქნება ნაკლებ დეფიციტური და თუ ეხლავე საქართველოს მთავრობა 300 მილიონით მაგალითად შეზღუდავს იმ უსარგებლო ხარჯებს, რომელიც ჩაყრილია ბიუჯეტში. და შეეშვება ბოლოს და ბოლოს ეროვნული ბანკი 2 მილიარდ ნახევარს აძლევს კომერციულ ბანკებს რეფინანსების საწყების სახით და ვერა და ვერ ისწავლა ჭკუა, რომ ეს მოქმედებს ფასებზე და მოქმედებს ლარის კურსზე. როდესაც თანმიმდევრულად უფასურდება ლარი, როდესაც უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩვენი ტურისტული სექტორი, როდესაც სასტუმროების აბსოლუტური უმეტესობის ჯავშნები პრაქტიკულად 90%-ით არის გაუქმებული, ამ პირობებში ტრადიციულად საქართველოს ხელისუფლება ჯერჯერობით დაკავებულია მხოლოდ ლაპარაკით, პირველ რიგში შემცირდეს გადასახადები და ამ გზით დავეხმაროთ ბიზნესს გადარჩეს და გადაარჩინოს სამუშაო ადგილები, იმიტომ რომ დღეს არის პრობლემა, რომ ათასობით ადამიანს ემუქრება სამუშაო ადგილის დაკარგვა, იმიტომ რომ ბიზნესი ვეღარ მუშაობს. ყოველმხრივი იქნება ჩარევის შესაძლებლობების განხილვა თავიდან მხოლოდ ტურიზმზე კონცენტრირებით, მაგრამ ახლა ეკონომიკის ყველა სექტორთან მიმართებაში განვიხილავთ რისკებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ასევე ყოველმხრივი მხარდაჭერის ზომები იქნება განხილული, ამ ეტაპზე თავს შევიკავებ დავკონკრეტდე, იმიტომ რომ საღამოთვის ველოდებით მთლიანი ეკონომიკური გუნდის გადაწყვეტილებას, მათ შორის იქნება ასევე შეღავათები იქნება საგადასახადო რა ტიპის, ამაზე მოდით შევთანხმდეთ გადაწყვეტილების შემდეგ. სავალუტო ბაზარზე კი დრიდან პანიკა, რაც ბანკებსა და სავალუტო ჯიხურებზეც აისახა. კომერციულ ბანკებში დოლარის შესაძენად 3 ლარია საჭირო, ევრო კი 3 ლარსა და 40 თეთრზე მეტი დღეს. ეროვნული ბანკის მონაცემებით ლარი დოლართან მიმართებაში 7 თეთრით, ევროსთან კი 5.5 თეთრით გაუფასურდა. ექსპერტების თქმით, ამ პროცესში მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკის ჩართულობა და რეაგირება, რადგან სწორედ ის არის პასუხისმგებელი ფინანსურ სტაბილურობაზე. გარდა იმ პრევენციული ზომისა, რომელსაც იღებენ კორონავირუსთან დაკავშირებით, პარალელურად უნდა მოსამზადებელი სამუშაოებისთვის გვერდით დაუდგენ გლეხობას, სოფლის მოსახლეობას, რათა მოხდეს სამეურნეო მიწების დამუშავება და დროულად პროდუქტის მარაგი, სოფლის მეურნეობის პროდუქტის მარაგი იყოს წარმოებული ქვეყანაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს წელი იქნება ძალიან ცუდი წელი. მე ვისევ გულისხმობ, რომ არავითარი აქ საპროცედურო განაკვეთის კიდევ გაზდა არ იმუშავებს, პირიქით იქნება უარყოფითი შედეგები ამ კუთხით. თუ ჩამოიშლება უკვე 3 თუ გადავიდა ოფიციალურ კურსებიც ახო, ამას 3 და 40-მდე შემდეგ ვერაფერი ვერ გააჩერებს. მიყვება ეტაპობრივად. ამიტომ მოუწოდებთ, რომ სადამ დრო არის, მანამდე მოახდინოს სავალუტო რეზერვებიდან თანხის გამოყოფა, რათა ეს ბუმი ჩააცხროს და პირველ რიგში ისე მოუწოდებთ, რომ იგივე შედეგი იქნება საპროცენტო განაკვეთი, რომ იყოს 8%. ხელისუფლება არ ქმნის არაფერს, ხელისუფლება ანაწილებს, ამიტომ ის რაც დაიკარგა. ეხლა ყველაფერი რა დამოკიდებულია იმაზე, როგორ გადაანაწილებს ხელისუფლება არსებულ რესურსებს. ამ შემთხვევაში ყველაზე სწორი ნაბიჯი იქნება ის, რომ მთავრობამ შემოიჭიროს კამარი თავად და შემოიჭიროს ეს საკმაოდ მჭიდროდ. ანუ აქ უნდა აქტიური მსჯელობა მიდიოდეს გადასახადების შემცირებაზე და პარალელურად სამთავრობო დანახარჯების შემცირებაზე. ოღონდ ეს უნდა შეეხოს ისეთი ტიპის სამთავრობო დანახარჯებს, რაზეც ცნობილია, ხომ, ძალიან ბევრი კორუფციული ფაქტი არის. ქვეყანაში არსებულ მძიმე ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემებზე ევროპულ საქართველოში გაკეთა განცხადება პარტიის ლიდერების თქმით, თუ მთავრობა ქმედით ნაბიჯებს არ გადადგამს. კორონავირუსის გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე კიდევ უფრო მძიმე იქნება. დავით ბაქრაძე და გიგა ბუკერია მმართველ გუნდს მოუწოდებენ შემცირდეს ფასები პროდუქტებზე, ხელმისაწვდომი გახდეს საბანკო სესხები და ხელი შეეწყოს ბიზნესის განვითარებას.
უკვე ჩანს ყველა ნიშანი იმის, რომ კორონავირუსის გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე იქნება მძიმე. ამ პირობებში ტრადიციულად საქართველოს ხელისუფლება ჯერჯერობით დაკავებულია მხოლოდ ლაპარაკით და ველოდებით, როდის დაგვარტყავს კორონავირუსის ეკონომიკური ეფექტი. პირველი და სასწრაფო რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის გადასახადების შემცირება იმ გეგმის მიხედვით, რომელიც წარმოადგინა ევროპულმა საქართველომ. მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სასწრაფოდ გაუქმდეს ის მავნებლური რეგულაციები, რომელიც შემოიღო მაგალითად შარშან ეროვნულმა ბანკმა და მესამე უნდა გატარდეს ძალიან მკაცრი ფულად საკრედიტო პოლიტიკა იმისთვის, რომ გადასახადების შემცირების ეფექტთან ერთად მაქსიმალურად შევძლოთ ლარის სტაბილიზაცია. ამ გაჭირვებამ ამ დიდმა საფრთხემ მაინც იქნებ გამოაფხიზლოს ეს გუნდი, რომ გადადგან სწრაფად ის ნაბიჯები, რაზეც დათომ ისაუბრა, იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს, ამ შემთხვევაში დაგვიანება შეიძლება უაზრობად გახადოს ნებისმიერი ნაბიჯის გადგმა მყისიერად მომავალში. როცა დაიზრება ეს საკითხი ლარზე, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ სიმბოლურ ფსიქოლოგიურ ზღვარს გადაცდა გარე ბაზარზე 300-ს, ეს ყველაფერი ისეთ ზიანს მოიტანს, რომელსაც ვეღარ შემოატრიალებთ. ახალი საქართველოს თავმჯდომარე გიორგი ვაშაძე საზოგადოებას კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლისკენ და ერთიანობისკენ მოუწოდებს. გიორგი ვაშაძე ამბობს, რომ აუცილებელია თითოეულმა ადამიანმა დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეკომენდაციები გაითვალისწინოს. მისივე თქმით, მოქალაქეები კორონავირუსთან დაკავშირებით საინფორმაციო კამპანიაში აქტიურად უნდა ჩაერთონ. დღეს ქვეყანას ჭირდება კომპლექსური ანტიკრიზისული გეგმა. როგორც ჯანდაცვის სისტემის სწორი მართვის კუთხით, ასევე ეკონომიკური მდგომარეობის სტაბილიზაციის კუთხით. მე და ახალი საქართველოს გუნდი, სტრატეგია აღმაშენებლის გუნდი, ვერთვებით ამ პროცესში, ჩვენ ვერთვებით პირველ რიგში საინფორმაციო კამპანიაში და მთელ ჩვენ ძალისხმევას მოვახმართოთ თითოეულ მოქალაქეს, მივაწოდოთ ქცევითი წესების ინფორმაცია, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ და რანაირად უნდა მოვიქცეთ ამ პირობებში პასუხისმგებლობა. ეს არის ერთიანი დიდი პრობლემა, რომელიც მხოლოდ ერთიანი ძალებით შეიძლება დავძლიოთ. ხვალ და ზეგ, ჩვენ ბევრჯერ განვიხილავთ, მზად ვიყავით თუ არა ამისთვის. სწორი ნაბიჯები გადაიდგა თუ არა თავიდან. შეიძლება ბევრი კრიტიკაც ვნახოთ, მაგრამ დღეს ამის დრო არ არის ნამდვილად. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის კიდევ ერთი კრიტიკული და უმწავრესი ანგარიში საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ანგარიში, რომელიც ადამიანის უფლებების მდგომარეობას ეხება, საქართველოს 53 გვერდი დაეთმო. დოკუმენტში მოხვდა პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები, პრობლემები სასამართლო სისტემაში, 20 ივნისი საპოლიციო ძალის გადამეტება და რუსთავი 2 საქმე. დოკუმენტში 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზეც არის საუბარი და წერია, რომ მეორე ტური შემაშფოთებელი იყო. რაც შეეხება ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ხელმძღვანელობის ცვლილებას, ანგარიში ნათქვამია, რომ მას შემდეგ, რაც ნიკა გვარამია პაატასალიამ შეცვალა, ექსპერტების მხრიდან გამოითქვა შეშფოთება, რომ სარედაქციო დამოუკიდებლობა არხზე ვეღარ შენარჩუნდებოდა. გვარამია კი პროკურატურაში დაიბარეს. დოკუმენტში საუბარია სალიას მიერ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის ნოდარ მელაძის გათავისუფლებაზე და იმაზე, რომ სალია მელაძე სასამართლოში ჩივილსაც დაპირდა. ეს არა მხოლოდ გზავნილი, ეს არის გაფრთხილება და მათ შორის დაფიქსირება თუ რა პრობლემები ამ ქვეყანაში საკუთრების, ადამიანის უფლებების, კანონის უზენაესობის კუთხით, სასამართლოს კუთხით, საარჩევნო სისტემის კუთხით, ყველა ამ მიმართულებით. ამიტომ შესაბამისად ეს თუ არ გაითვალისწინა ხელისუფლებამ და ნუ ხა ბიძინა ივანიშვილია მთელი ხელისუფლება, რასაკვირველია მთელი ეს შეშფოთებები არ იქნება მხოლოდ შეშფოთება და ეს იქნება თარგმნილი შემდეგ უფრო ხისტ პოზიციაში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომელსაც ჩვენ მუდმივად თვალს ვადევნებთ. ყველა ის პრობლემა, რომელმაც თავი მოიყარა ქართული ოცნების მმართველობის ბოლო წლების განმავლობაში, თანდათან აისახება არა მხოლოდ პოლიტიკურ შეფასებებში, რომელსაც ვიღებთ ჩვენი პარტნიორებისგან, არამედ ინსტიტუციონალურ შეფასებებშიც. აქამდე ქართული ოცნება ყოველთვის თავს იმშვიდებდა, რომ კრიტიკა, წერილები, კომენტარები ყველაფერი იყო პოლიტიკური, მოდიოდა პოლიტიკური ფიგურებისგან და პრობლემები არ იყო ასახული ინსტიტუციონალურ შეფასებაში, მაგალითად სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებებში. ეს ყველაფერი უკვე იცვლება და ჩვენ ვხედავთ ძალიან დეტალურ და კრიტიკულ ანგარიშს სახელმწიფო დეპარტამენტის, სადაც საუბარია ყველა დაგროვილ პრობლემაზე. მე ვფიქრობ, რომ ყველა საკითხი, რომელიც პარტნიორების მხრიდან კრიტიკულად არის შეფასებული, ეს ახალი არ არის, ბუნებრივია ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ამ კრიტიკულ შეფასებებს განსაკუთრებით პროპორციული სისტემის ჩავარდნასთან დაკავშირებით ჩვენ ვისმენთ, ბოლო პერიოდი არის და ამ
კრიტიკულმა შეფასებებმა და პარტნიორების ძალიან პრინციპულმა დამოკიდებულებამ ამ საკითხებზე სწორედ განაპირობა ის, რომ პროცესი დააბრუნა მოლაპარაკებების რეჟიმში. ბევრი საკითხია გასაანალიზებელი და სიღრმისეულად სანახავი. შენიშნებით თუ არის ობიექტური, ასაკურველი უნდა გავითვალისწინოთ. არის საკითხები, რადგან გმართებს საუბარი, ვინაიდან არის ისეთი თემები, შენიშვნები, რომელზეც იქვე მითითებულია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის ან რომელიმე სხვა ორგანიზაციის ინფორმაციის საფუძველზე გაკეთებულია ესა თუ ის შენიშვნა, მასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. გავითვალისწინებთ იმ რეკომენდაციებს, რომელიც ამ ანგარიში არის მოცემული და გამოვიყენებთ მას იმისთვის, რომ სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას აქვს შემუშავებული ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით, იყოს შესაბამისობაში ამ რეკომენდაციებთან. ცენტრპოინტის დამფუძნებელ გუკართ ჩეულიშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. მიზეზი მისთვის მეუღლის მიმართ შემაკავებელი ორდერის პირობების დარღვევა, რის გამოც სასამართლომ პატიმრობის გადაწყვეტილება მიიღო. საქალაქო სასამართლოს ინფორმაციით გუკართ ჩეულიშვილს პატიმრობა მისი მეუღლის ლელა კილაძის საჩივრის საფუძველზე შეეფარდა. იყო თუ არა ოპოზიციასა და ოცნებას შორის შეთანხმება პოლიტპატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით და იყო თუ არა დასახელებული კონკრეტული გვარები. ირმა ინაშვილის შეხვედრის დეტალებზე საუბრობს და ამბობს, რომ მხარეებს შორის გაფორმებულ მემორანდუმს ხელი სწორედ იმის გამო არ მოაწერა, რომ შეთანხმება კონკრეტული ადამიანების მიმართ დევნის შეწყვეტას ეხებოდა. ირმა ინაშვილი ამბობს, რომ საუბარი შეხვედრაზე შეეხო მათი გათავისუფლების მექანიზმსაც, მათ შორის პრეზიდენტის შეწყალებასაც. შეხვედრები იყო არა მარტო ამერიკის ან სხვა ელჩების რეზიდენციებში, არამედ პირდაპირ ხვდებოდნენ ერთმანეთს სააკაშვილის და ბოკერიას პარტიის წარმომადგენლები და ქართული ოცნების უმრავლესობის ლიდერები და იქაც მიდიოდა საუბარი და შეთანხმებები. ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრებზე საუბარი იყო, გვარებზეც იყო საუბარი, მექანიზმებზეც იყო სხვადასხვა იდეები. როგორ უნდა მოხდეს თქვათ მათი გათავისუფლება. პროკურატურაც იყო ხსენებული, სასამართლოს და პრეზიდენტის ინსტიტუტიც. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის ჯგუფის ვიზიტი საქართველოში გრძელდება. დელეგაციის წევრები საპარლამენტო ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს დილიდან ხვდებიან საკანონმდებლო ორგანოში. მთავარი თემა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები და ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის მიღწეული შეთანხმება, რომელიც საარჩევნო მოდელს და პოლიტიკური დევნის შეწყვეტას ეხება. ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია შესრულდეს ყველა ის პირობა, რომელსაც მმართველ გუნდს მემორანდუმი ავალდებულებს. მომხსენებლის მთავარი ინტერესი არის ის პოლიტიკური შეთანხმება, რომელიც შედგა ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის. ჩვენს პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით, რომ ვითარების ქვეყანაში განმუხტვისთვის და ასე ვთქვათ, ნორმალურ რეჟიმში პოლიტიკური ცხოვრების გადასვლისთვის აუცილებელია ამ პირობის შესრულება, რაც შეეხება პოლიტიკურ დევნას და პოლიტიკური ნიშნით დაკავებულებს. ასევე საუბარი ჰქონდა ორმაგ სტანდარტებზე, რაც შეეხება ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან კანონის უზენაესობასთან მიდგომას და იგივე სხვადასხვა საქმეების გამოძიებას. ძალიან დიდი არის საერთაშორისო თანამეგობრობის წვლილი იმ შეთანხმების მიღწევაში, რაც მოხდა ქართულ ოცნებასა და დანარჩენ მთელ პოლიტიკურ სპექტრს შორის, იმისათვის რომ ციხიდან იქნას გამოშვებული პოლიტიკური პატიმრები და შეიცვალოს საარჩევნო სისტემა პროპორციულთან ყველაზე მეტად მიახლოებული სისტემით. პირველი შეხვედრა ევროსაბჭოს დელეგაციის წევრებს საკანონმდებლო ორგანოში ფრაქცია ქართული ოცნების წევრებთან ჰქონდათ. პარლამენტის ვიცე-სპიკერის თქმით, საუბარი შეეხო საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას, ასევე სასამართლო სისტემას და საარჩევნო მოდელთან დაკავშირებით მიღებულ შეთანხმებას. იყო ლაპარაკი რასაკვირველია საარჩევნო სისტემაზეც, რომელსაც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა პრაქტიკულად ყველა დელეგაცია და მომხსენებლებიც რასაკვირველია მიესალმებიან ორი მხარის შეთანხმებას. და არ იყო ეს საუბარი იმაზე, რომ პოლიტიკურმა რომელიმე პარტიამ ამ მიმართულებით მეტი თუ ნაკლები ძალისხმევა გამოიჩინა.
ეს არის გამომდინარე მათი დამოკიდებულება გამომდინარეობს საზოგადოების და კონკრეტულად ამ მეტად მნიშვნელოვანი რეგიონისათვის საგანგებო მნიშვნელობის მქონე საქართველოში სტაბილურობის შენარჩუნების და განძლიერების საკითხი. Კოდრაზე იყო ჩვენი მხრიდან, ასე მათი მხრიდანაც გულწრფელი ღია საუბარი. Რა თქმა უნდა, ჩვენთან შემთხვევაში კონკრეტულად ის პროცესი, რაც განაპირობა პროპორციულ სისტემაზე შემოტანილი კანონმდებლობის პარლამენტში ჩამოყრიბა, ისი ორგანიზატორიც გახდით მე და ჩემი თანამოაზრეები. ჩვენ გავაცანით პრეისტორია თუ როგორ განვითარდა ეს პროცესი, რამ განაპირობა და რა შედეგის დადგა ეს სახეზია. კორონავირუსის გავრცელების გამო საგანგებო რეჟიმზე გადადის თბილისის მერია. კახა კალაძის თქმით, რამდენიმე სამსახური დისტანციურ მუშაობაზე გადავა. გარდა ამისა, 13 მარტიდან იზღუდება სერვისების მიწოდება, დროებით გადაიდო კომისიების სხდომები და სხვადასხვა კონკურსების ჩატარება. ზედაქალაქის მერი მოუწოდებს მოქალაქეებს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მისვლისგან თავი შეიკავა. პირველ ეტაპზე მერიაში დაგეგმილია იმ ტიპის სერვისებზე ხელმისაწვდომობის შეზღუდვა, რომელი მომსახურების მიღებაც დაკავშირებულია ხალხმრავლობასა და ისეთ გარემოსთან, სადაც შედარებით მაღალია ვირუსის გავრცელების რისკები. აღნიშნულის გათვალისწინებით, დროებით ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მხრიდან შეიზღუდება შემდეგი სერვისების მიწოდება: მიწის ლეგალიზაციის თაობაზე განცხადების მიღება და უფასო იურიდიული დახმარების გაწევა. სიტუაციის გაუმჯობესებამდე აღარ ჩატარდება ისეთი ტიპის კომისიებისა და საბჭოს სხდომები, რომელზეც დასწრებად ჩვენს მოქალაქეებს უწევთ. აღნიშნული შეზღუდვები გავრცელდება მერიის ცენტრალურ ოფისსა და 10-ვე რაიონულ სერვის ცენტრებში. ხმაური და სიტყვერი დაპირისპირება იყო სოფელ ზინობიანში საძოვრებთან დაკავშირებულ აქციაზე. ადგილზე მიწის მფლობელი ბერდია გეზელიშვილი მივიდა, რომელმაც ტერიტორია ადგილობრივების თქმით ფარულად შეისყიდა. ახლა კი მის სხვა პირზე გაყიდვას აპირებს. ის ნაციონალური მოძრაობის წევრების დაუპირისპირდა და წინა ხელისუფლების დროს გასხვისებული მიწების დოკუმენტები წარადგინა. გეზელიშვილს სუსის მიგზავნელი უწოდა ოპოზიცია, მას აქციის დატოვება და შესყიდული მიწის უკან დაბრუნება მოსთხოვეს. სოფელში კი სადაც წლებია ჩივიან, რომ მათი კუთვნილი საძოვრები ფარულად გასხვის და მიწის რეგისტრაციას ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვენ. უფლების მოწმობები გამოსული თარიღი ერთი წუთი გასულა. ჩვენი პარტიის გარდაჭერა სატომი. დავალება შესრულებული დავიში ხელმოწერეთ. აი ეს დავალება უკვე შესრულებული გაქვთ მეთქი. всё. რატანა? გასახვირი. ვისაც გილებზე ყვიდო. ვისაც გილებზე? ჩემი სოფლიდან. ესენი სოფლიდან. დადი ბიჭო, დადი. სოფელს თქვენ მაგის შემდგომ არა, ერიცხები. როდესაც სოფელი დასვავს კითხვას და გავცემ სოფელმა დასვა კითხვა და რა პასუხი გაეცით? მე ვნახე რა პასუხიც გავეცით. აბა ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთაო და ჩვენ ავკნათო. თქვენ ესეთ პასუხი გაეცით? დასვას კითხვა და გავცემ. თქვენ დაგისვათ უკვე სოფელმა კითხვა და თქვენ გაეცით პასუხი, რომ აბა ჩვენ რა ვქნათ? ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთაო. ხო გაეცით? ჩვენ არ გაგვიცია. მე მოვისმინეთ. არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფოს სახელით არის დაწყებული მიწების დატაცება უკვე. ამ შემთხვევაში სახელმწიფო იმის მაგივრად, რომ ზრუნავდეს მოსახლეობაზე, სოფლად ყოფ მოსახლეობაზე და ხელს უწყობდეს პირიქით იმ პრობლემურ მიწებს, რომელიც წლების განმავლობაში ადამიანებს აქვთ უფორმებდეს, ართმევს პირიქით და დაწყებულია დატაცება. პირდაპირ უსრულებს იმას, რომ ეუბნებიან, რომ შენ აღარ იცხოვრო სოფელში, აღარ ყავდეს საქონელი, აღარ აწარმოო პროდუქტი, რომელიც შენ თვითონ უნდა ჭამო და წადი ამ სოფლიდან. ეს არის მათი მიდგომა და იმის მაგივრად, რომ პასუხი კონდეთ, იმის მაგივრად, რომ ზრუნავდნენ, გზავნიან აქ ადამიანებს, რომლებიც სუსის დავალებით, კონკრეტული ადამიანები, რომლებიც თურმე ზუსტად ის ადამიანი უნდა მოსულიყო აქ მაგალითად, აი ახლა აქ იმყოფება, რომელიც იგივე დამტაცებელია ამ სოფლის მიწისა და ესეთ ადამიანებზეა დღეს აგებული ხელისუფლება. ამიტომ მთავარი არის ერთი რამე. აქ არ ჭირდება არანაირი, ეს არის პოლიტიკაზე მეტი. აქ ჭირდება ადამიანების ერთობა. აღნიშნული მიწის ნაკვეთებს დღეის მდგომარეობით გასული წლების განმავლობაშიც სოფლის მოსახლეობა რეალურად ხმარობდა საძოვრად. აქედან გამომდინარე ეს მიწის ნაკვეთი არ იყო არც კატეგორიით საძოვარი და არც განკარგვაში ექვემდებარებოდა საძოვარს. რაც შეეხება შეძენას, ჩემს მიერ შეძენილ 1932 კვადრატულ მეტრს, რომელშიც გადავიხადე 20,000 ლარი ელექტრონულ აუქციონზე.
პოლიტიკურმა გაერთიანებამ ლელო საბურთალოს რაიონული ოფისი გახსნა. ოფისის თავმჯდომარედ კახა გიორგაძე წარადგინეს. პარტიის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, რომ ლელოს აქვს კონკრეტული პროგრამები, რომლითაც ქვეყანას კრიზისიდან გამოიყვას. ქვეყანაში არსებულ პრობლემებსა და ცვლილებების აუცილებლობაზე ისაუბრა ბადრი ჯაფარიძემაც. გავხსენით ჩვენ რიგით მე-13 ოფისი ლელო საქართველოსთვის, ეს არის საბურთალოს ოფისი. როგორც დავპირდით ჩვენ ამომრჩეველს, თითქმის ყოველკვირა იქნება ახალი ოფისის შემომატება, თუმცა გადავდივართ ახალ რეჟიმში, ეს იქნება ნაკლებად ხალხმრავალი და პარტიის პოლიტიკაც არის, რომ გადავიდეთ ონლაინ რეჟიმზე მაქსიმალურად და მთელი ჩვენი პროგრამები და კომუნიკაცია ჩვენ ამომრჩეველთან გავაგრძელოთ ონლაინ რეჟიმში. დღეს ჩვენ გავაგრძელეთ ოფისების გახსნის პროცესი. საბურთალო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თბილისის რაიონი, სადაც ჩვენ დღემდე არ ქონდა წარმომადგენლობა, ჩვენ დღეს ეს წარმომადგენლობა შევქმნით, რომლის მიზანია, რომ მოусმინოს საბურთალოელებს, გაიგოს ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს საბურთალოზე მაცხოვრებელ ადამიანებს, თბილისელებს, შევეცადოთ ერთად დავგეგმოთ ამ პრობლემები და გამოსავლის გზები. ესპანეთში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 29-ით, ხოლო ინფიცირებულთა რიცხვი 730-ით გაიზარდა. ქვეყნის მასშტაბით დაკეტილია ყველა სასწავლო და ტურისტული დაწესებულება. კორონავირუსით თანასწორობის მინისტრი დაინფიცირდა, ასევე ირლანდიაში ვირუსის გავრცელების მაღალი რისკებიდან გამომდინარე მთავრობა მოქალაქეებს სახლში დარჩენისკენ და უსაფრთხოების ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. ვირუსთან საბრძოლველად ჩინეთის მთავრობამ იტალიაში საკუთარი მედიკოსები გაგზავნა. წითელ ზონად გამოცხადებულ იტალიაში ამ დროისთვის ინფიცირების 12,470, გარდაცვალების 827 შემთხვევა დაფიქსირდა. ირანში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით 75 ადამიანი გარდაიცვალა, ინფიცირებულთა რაოდენობა კი 1075 ადამიანით გაიზარდა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა ქალაქ ყუმშია. ცნობილია, რომ COVID-19 ინფიცირება მინისტრთა კაბინეტის წევრებს, მათ შორის ვიცე-პრეზიდენტს, კულტურისა და ტურიზმის მინისტრებს დაუდგინდათ. ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით პაციენტები იზოლირებულ განყოფილებაში მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ რჩებიან. კარანტინში პარლამენტის რამდენიმე წევრიცაა. ამ დროისთვის ქვეყანაში კორონავირუსის 10,000 შემთხვევაა გამოვლენილი. შეერთებული შტატები კი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ქვეყანაში აღარ უშვებს. სამი შესახებ საზოგადოებას პრეზიდენტმა ტრამპმა სპეციალური მიმართვით აცნობა. თეთრი სახლის ლიდერის განცხადებით, შეერთებული შტატები საკუთარი მოქალაქეების დასაცავად ყველა აუცილებელ ზომას გაატარებს. ცნობილი ხდება, რომ შეზღუდვა არ შეეხება დიდ ბრიტანეთს, ასევე ევროპასთან ვაჭრობას და ტვირთბრუნვას. თეთრი სახლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება 13 მარტიდან 30 დღის განმავლობაში იმოქმედებს. ამ დროისთვის ამერიკაში კორონავირუსის 1329 გარდაცვალების 38 შემთხვევა დაფიქსირდა. მას შემდეგ, რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ კორონავირუსი პანდემიად გამოაცხადა, მივიღეთ გადაწყვეტილება გავატაროთ აუცილებელი ზომები. ჩვენი მოქალაქეების დასაცავად, ჩვენი მიზანია კორონავირუსის გავლენის მაქსიმალური შემცირება. ევროკავშირმა ვერ მოახერხა სპეციალური ზომების გატარება, ასევე ჩინეთთან და სხვა ცხელწერტილებთან მიმოსვლის შეჩერება, რამაც სერიოზული პრობლემები შექმნა. ჯანდაცვის სფეროში მომუშავე საუკეთესო ამერიკელ სპეციალისტებთან გამართული მოლაპარაკებების შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ევროპიდან ამერიკის მიმართულებით მიმოსვლა 30 დღის მანძილზე შევზღუდოთ. ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი მოქალაქეების დასაცავად. ამერიკელ მსახიობს ტომ ჰენკს და მის მეუღლეს რიტა უილსონს კორონავირუსი დაუდგინდათ. ოსკარისა და ოქროს გლობუსის მფლობელი მსახიობი მეუღლესთან ერთად ავსტრალიის ქალაქ გოლდ კოსტის საავადმყოფოში იმყოფება. წყვილი ავსტრალიაში ელვის პრესლის შესახებ ახალი ფილმის გადაღებისთვის ჩავიდა, რომელშიც მსახიობი ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს. და ბოლოს ერთი განცხადება 24 წლის ნიჭიერ მხატვარ შაკო შუკვანს დახმარება ჭირდება, მას ლიმფობლასტური ლიმფომა დაუდგინეს. ამ დაავადების დასამარცხებლად მაღალდოზირებული ქიმიოთერაპია და ძვლის ტვინის ღეროვანი უჯრედის გადანერგვა არის საჭირო, რისთვისაც $120,000 დამატებით საჭირო. დახმარების მსურველებს შეგიძლიათ თანხა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე ჩარიცხოთ. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება. ნახვამდის.